აღადგენს თუ არა თანამდებობაზე თბილისის მერია გათავისუფლებულ თანამშრომლებს. ამის ვალდებულებას მუნიციპალიტეტ საქალაქო სასამართლო აკისრებს. მერია კი აფსაპასუხოდ იმ გადაწყვეტილების გასაჩივრებას გეგმავს, რომლის მიხედვითაც ინსტანცია მუნიციპალიტეტის სამი თანამშრომლის გათავისუფლება უკანონო ცნო. ამ სამიდან ერთ-ერთი ლევან ხაბეიშვილია, რომელიც მერის სოციალური მომსახურებისა და კულტურის საქალაქო სამსახურის უფროსის მოადგილედ მუშაობდა. სამსახურიდან გათავისუფლების შემდეგ ხაბეიშვილი ამ პოსტზე კახი კალაძის ცოლის ძმამ გიორგი არაშიძემ შეცვალა, თუმცა ამჟამად იგი ახალგაზრდულ საქმეთა სამსახურს ხელმძღვანელობს. ამ ფაქტზე არაშიძემ კომენტარის გაკეთება არის სურვა. არმანიოც ძალებით გამათავისუფლეს უკანონოდ. ეს დღეს უკვე სასამართლომაც დაადასტურა. დედაქალაქის მერისგან აუცილებლად მოითხოვ ბოდიშს, იმიტომ რომ მან როდესაც მე გამათავისუფლეს, თქვა რომ ჩვენო მერიიდან რომ მხოლოდ არაპროფესიონალ ადამიანებს ვანთავისუფლებთო. დღეს მე მიჭირო სასამართლოს გადაწყვეტილება, სადაც აბსოლუტურად ცალსახად წერია, რომ ჩემი განთავისუფლება იყო უკანონო. შესაბამისად, კახი კალაძის ცოლისმა, რომელიც დანიშნეს ჩემს ადგილზე თანამდებობაზე, მისი მაშინდელი დანიშვნა ჩაითვალა უკანონოდ. ჩვენ თბილისის მერიაში პრაიმე სახის დოკუმენტი ასრულებასთან დაკავშირებით არ მიგვიღია. ვიცით, რომ პირველი ინსტანციის სასამართლო მიმდევრობა ამასთან დაკავშირებით და მიიღო გადაწყვეტილება, მაგრამ ის აუცილებლად იქნება გასაჩივრებული მოქმედი ნორმების შესაბამისად. რამდენადაც მე ვიცი, არ ასრულებდა ჯერ ორნად მასზე დაკისრებულ მოვალეობას.